So let's have a look at several projects done by Chakhava which were never realized. Სხვათაშორის საინტერესოა ჩახავას პროექტები ასევე ქალაქის არქიტექტურა შეიძლება ჩაითვალოს, იმიტომ რომ მინიმუმი რაოდენობა აქვს აშენებული და ფაქტობრივად ეს არის არქიტექტორი, მიუხედავად იმისა, რომ გუშინ თქვა, რომ მისი არქიტექტურა ძალიან მოწყობილი იყო საბჭოთა დროს, თვითონ ერთ-ერთმა ავტორმა ეს თქვა, ეს ალბათ რაღაცნაირი ჟესტი იყო, მაგრამ სინამდვილეში ეს არის ის არქიტექტურა, რომელიც ყველაზე ძალიან მივაწყებდა საბჭოთა პერიოდში. So that we can count Chakhava's architecture also to paper architecture, and so that yesterday we were told that his architecture was perceived very good and welcome, but actually this is not true, and most of his projects were never realized, and he was quite blocked. ეს არის არც თქვენ გინახეთ თუ არა, მაგრამ ეს არის რამოდენიმე პროექტი, რომელსაც ერთად თქვენ ნახავთ, ეს ჩახავას არქიტექტურა. ეს არის მაკისავრთალის გზაზე, ეს ოტელი და ესეც არის ოტელი თბილისში. Those are two projects done by Chakhava. One was sought to be built on the road connecting Vaga to Saburtalo, and another in Vashli-Jvari district. Those were planned to be hotels. ეს დარჩენილი პროექტები თავზე, ფაქტობრივად ეს არის ასევე დამოწმებული დეზურბანიზაციის იდეისა. სხვათა შორის ის დიღმის მასივი, რომელიც არის აშენებული და ყველას გახსოვს თბილისში, ეს ასევე დეზურბანიზაციის იდეოლოგიით არის აშენებული. ეს არის ქალაქიდან მოწყობილი რაღაც დასახლება, ეს არის ხუშჩოვის დროს ინსპირირებული უბნის აშენება. და არის ერთ-ერთი სტანდარტული მაგალითი დეზურბანიზაციის. რა ჩახავა თვითონ ყოველთვის მიმართავს აი ამ იდეოლოგიას და ფაქტობრივად არასოდეს არ ეკეთებს პროექტებს ქალაქის შიგნით. არამედ მისი ყველა პროექტი ფაქტობრივად ქალაქგარეთ ქალაქის მისადგომებისთვის არის გათვლილი. შესაძლებელია Actually, Chakhava's ideas are, his ideas are these of the desurbanization. So his projects were never meant to be built in the city center. They are always in kind of suburbs, which is, for example, also the Romi district was also built like this to expand the city and not to concentrate in the center. როდესაც ჩახავას ეკითხებოდნენ აი საიდან მოიწვის ეს არქიტექტურა, ყოველთვის ამბობდნენ რომ ეს არის ფაქტობრივად ბუნება, ანუ ლანდშაფტი პირველ განსაზღვრავს არქიტექტურულ ფორმებს და ყოველთვის მოყავს ხოლმე პარალელურად სხვადასხვა ესეთი ურბანული წარმონაქმნები, აი ლანდშაფტში გაშენებული, როგორც არის მაგალითად აი ეს სვანური ესეთი ამბობს რომ ეს იყო ერთ-ერთი შთაგონების წყარო, როდესაც მან აი ზედა პროექტი Okay, every time Chakhava was asked about inspirations, what inspired his works, he stressed that it's nature, and he always showed as example Svaneti region of Georgia and towers, and also especially to this hotel which you were showing. So yeah, one can see, or this was his idea always. It is a hotel in Gudauri, which was also not realized. ჰორიზონტალური არქიტექტურის ნიშებს, რომელმაც ასევე გაკოლეგავდნენ იქნებიან ჩახავას შემოქმედებაზე. თუმცა ისე ხაზს გავსვენ, რომ ჩახავა არასოდეს არ აპირებდა ავანგარდის 20 წლების ავანგარდის არქიტექტურაზე, არამედ ძირითადად იძახდა, რომ ისი ჩაგონების წყარო არის ბუნებრივი. მაგრამ რეალურად, როდესაც ვნახულობთ აი ამ მასალას, აშკარად ჩანს, რომ ეს არის აი 20-იანი წლების გამოცდილება, რომლის შესახებაც ინფორმაცია ხალხს ძალიან ცოტა ჰქონდა მაშინ. Let's have a look at Lisitsky's horizontal architecture, which is quite. We can find parallels to Chakhava's architecture, but Chakhava himself never mentioned that he was inspired or he had some, inspired by 20s avant-garde architecture, and especially Lisitsky.
ეს ჩახავის ეს არქიტექტურა, რომელიც ჰორიზონტალური არქიტექტურის მაგალითია, უნდა აშენებული იყოს მოსკოვში. აი კალიცევა მასზე, სადაც შემდგომში, რომელიც არ რეალიზდა დაჭექავაზე და შემდგომში სტალინის პერიოდში, სტალინის სტილის სტილად წოდებულ ეპოქაში უკვე აშენდა აი ეს შვიდი შენობა, რომელიც ყველას კარგად გახსოვთ, მოსკოვში იყავით, რომელიც გახდა მოსკოვის ორიენტირი. თავის დროზე 20-იან წლებში ორიენტირი აი ეს ჰორიზონტალური არქიტექტურის 7-8 შენობა, მგონი 8 შენობის მაგალითად უნდა დამდგარიყო და ეს უნდა ყოფილიყო თანამედროვე მოსკოვის ახალი კომუნისტური სოციალისტური მოსკოვის ორიენტირება. This is the project of an architecture which was planned for Moscow main circle but was never realized. Instead of it, in Stalin period, was built these quite 7 buildings, quite an icon for Moscow. So, an oriented dominance of the city. ეს არის ის ნიმუშები, რომლებიც არის ალბათ იშვიათად ინახავთ, ის ნიმუშები, რომლებიც აი 20-იან წლებში იქნებოდა. ანუ მე მინდა ვთქვა, რომ ძირითადად დასავლეთში რატომაც ცნობილია ლისიცკის სახელი, მაგრამ ეს არის ის დიდი ჯგუფი არქიტექტორი დეზურბანისტებისა, რომლებიც იმ პერიოდში მუშაობდნენ. და რაშია არსი ჰორიზონტალური არქიტექტურის. This is an example of objects from 20th period, which is in Western Europe is more known name of Lisitsky, but there were a couple of architects who worked on deurbanization. Several big group of architects or ჰორიზონტალური არქიტექტურის ტერმინი ეს არ ეხება მხოლოდ არქიტექტურულ ფორმას, ეს არის გარკვეული იდეოლოგია და მინდა გითხრათ, რომ 20-იან წლების ჰორიზონტალური არქიტექტურა ექნებოდა, მაშინ ხდებოდა აბსოლუტურად ჰორიზონტალიზაცია მთელი საზოგადოების. ანუ სოციალურ ჰორიზონტალიზაციას რასაც ეძახება. ამ დროს გაჩნდა იდეა იმისა, რომ მოხსნილიყო ყველანაირი ჩინი მაგალითად სამხედროში, არ არსებობდა სალდატი და გენერალი. ანუ ყველა იყო ერთი ჩინის. არ არსებობდა თქვათ პროფესორი ან დამლაგებელი ან სულ ყველა ეს იყო გათანაბრებული ადამიანები, რომლებსაც აი ესეთი ჩინები, წოდებები, დეიერარქიზაცია მოხდა საზოგადოების და გათანაბრება. სწორედ ამის ამსახველი იდეოლოგიურად, ფორმალურად იყო აი ეს ლისიცკის აი ეს ჰორიზონტალური ტიპის არქიტექტურა. So the term like horizontal architecture, it is not just related to architecture, but it was also ideology of the whole society. For example, in that time, the ranges in hierarchy, like generals or in military, they were put on the one level, so they were rejecting it. And the very good example of it is its horizontal architecture, or it reflects this ideology.